სახელწლო ღონისძიებები მიმდინარეობს მარნეულშიც, მერიის მიმდებარე ტერიტორიაზე მოწყობილია საშობაო ბაზრობა, წარმოდგენილია საბავშვო გასართობი ზონები. პატარების განწყობაზე ზრუნავენ ანიმატორები, ტერიტორიაზე განთავსებულია ხის საახალწლო სახლები, დეკორატიული ფოტოზონები და ფერადი ინსტალაციები, რომლებიც სადღესასწაულო ატმოსფეროს ქმნის. ღონისძიება ქართული ესტრადის შემსრულებლების კონცერტითა და საზეიმო ფოიერვერკით დასრულდება. ლამაზი დეკორაციებით, კარგი განწყობით მიმდინარეობს დღევანდელი ღონისძიება. მე მადლობა მინდა გადავუხადო საქართველოს მთავრობას დღევანდელი ღონისძიებისთვის და წინასწარ ვულოცავ საქართველოს დამდეგ შყოფა ახალ წელს, ვუსურვებ მშვიდობას, კეთილდღეობას თითოეულ ოჯახს და ჩვენს სახელმწიფოს. კარგი საზეიმო განწყობა არის. მე მინდა როგორც ჩემს მარნეულელებს, ასევე სულიად საქართველოს მინდა მივულოცო დამდეგი შობა ახალი წელი, უსურვო ყველა ოჯახს მშვიდობა, კეთილდღეობა და ეს წელი ყოფილიყოს თითოეული ჩვენთაგანისთვის სიკეთის, ბედნიერების და სიხარულის მომტანი. მაქვს ხელნაკეთი ნივთები ეპოქსიდიდან. ძალიან დიდი ხელშეწყობა მაქვს მარნეულის მუნიციპალიტეტიდან, რაზედაც მათ დიდ მადლობას უხდი. ვიღებ ხოლმე მონაწილეობას ასეთ ღონისძიებებში, გამოფენებზე. ძალიან მიხარია, რომ მარნეულში ასეთი ღონისძიებები ტარდება. ყველას გილოცავთ ახალ წელს, ბედნიერი და წარმატებულები ყოფილიყავით. ძალიან მიხარია ახალი წელი რომ არის და ძალიან მომწონს მარნეულში ასეთი განათებები. ახალ წელს გილოცავთ ყველას.